საშიშროების დაწესებულებებში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით საპარლამენტო უმცირესობის წევრებმა განცხადება გააკეთეს. ოპოზიციის ინფორმაციით ციხის თანამშრომლებზე გარკვეული ზეწოლა ხორციელდება. უმცირესობის წევრების თქმით, არსებობს საშიშროება, რომ ციხეში სიტუაციის მართვა კვლავ კრიმინალურმა ავტორიტეტებმა დაიწყონ. ისინი არ გამორიცხავენ, რომ პარლამენტში მკითხვებზე პასუხის გასაცემად საშიშროებისა და პრობაციის მინისტრი მიიწვიონ. დანის ციხიდან მოდის ინფორმაცია და სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ საზოგადოებრივი მონიტორინგის საბჭო გაუქმებული რჩება და ვერ ხერხდება იქ ამ სიტუაციის გადამოწმება სახალხო დამცველის წარმომადგენლების მხრიდანაც კი, რომ თანამშრომლები არიან ფიზიკური ზეწოლის ქვეშ უშუალოდ პატიმრების მხრიდან, რომლებიც მოითხოვენ ბაჩო ახალაიას პრინციპში ლინჩის წესით მისთვის ანგარიშის გასწორებას. და დაზუსტებული ინფორმაცია, მათ შორის ის ფაქტი, რომ რამოდენიმე დღის წინ ნაცემი იქნა რეჟიმის უფროსზე გამომდინარე იქიდან, რომ პატიმრებმა ატეხეს ბუნტი, იმიზნით, რომ მათ სურდათ შესულიყვნენ იმ კორპუსშიც არიან ბაჩო ახალაია და სხვა თანამშრომლები. ადამიანი, რომელსაც მევალება, რომ უფლების დაცვაზე ვიფიქრო, მათ შორის ბაჩო ახალაია, მე მინდა იმ პატიმრების თუ მიუვათხმა, როგორც ამნესტიის ერთ-ერთმა თანაავტორმა უთხრა, რომ 14 წელს უფრო ცოდვილია კანის პრელი კანის ასო არავის არ ურჩე მორალური თვალსაზრისით შეიძლება დიდი წენა აქვს ბაჩო ახალაის მისამართად, მაგრამ თუ ისინი ბაჩო ახალაის მიმართ განახორციელებენ რაიმე ძალადობას, ბაჩო ახალაზე ვარასები ექნება.